კი ბატონო, ორი საკითხი წარმოიშვა. კი, თქვით, ჰერმან და დავაკელით მაგ. დი, რა დავაკელით და ასევე ნდობის საკითხით შემოვიდა. მოდი, დაიწყეთ რა დავაკელით ამით და შემდეგ განვავწოთ. ამ შემთხვევაში კონკრეტულად ჩემ პარტიაზე არ ვარ ზოგადად თამბობ. დააკლდა საშინაო დავალების გაკეთება. ოღონდ საშინაო დავალებაში გულისხმობ არა იმას, რომ ბიძინა როგორი ცუდი, არამედ ბიძინა რო ცუდია, იმისგან განსხვავებული ჩვენ რა გვინდა. მაგალითად რამდენიმე დღის წინ ბატონი მიქსერი იყო ჩამოსული ევროპარლამენტარი, რომთან შეხვედრა ჰქონდა და რაღაც სტანდარტულად როგორც ეს შეხვედრებზე ახოლმე ოპოზიციის მთელი ფლანგი იყო წარმოდგენილი და ყველა წუწუნებდა იმაზე, რომ როგორი ცუდია ოცნება, როგორ ცუდად გვექცევა, როგორ ცუდად იქცევიან, მაგრამ არავინ არ საუბრობდა იმაზე, რა გამოსავალი გონიათ ამ სიტუაციიდან. მე რა თქმა უნდა მათი კრიტიკა არ მინდა, მაგრამ ერთადერთი კომენტარი რაც იმ შეხვედრაზე მქონდა არის ის, რომ აი მაგალითად თითქმის ყველა ოპოზიციონერმა ახსენა მართლმსაჯულების რეფორმა, რომელიც საშლად მიმდინარეობს და მოკლედ ცუდ დღეში ვართ მაგ მიმართულებით. ოპოზიციას მეთქი არ აქვს საშინაო დავალება გაკეთებული, თუ მას თვითონ როგორი მართლმსაჯულება უნდა განსხვავებით. ხომ შევარდით ამაზე, თითქოს შეთანხმდით კიდეც რაღაცეებზე, ხო? აი არჩევნებამდე მე მახსოვს. აი როგორ გითხრათ? 2020 წლის არჩევნებამდე. კი, რაღაცაზე შევთანხმდით, მაგრამ იმის მერე მოგისმენიათ ამ თემაზე, გარდა ესე 1001 ხელ ვიღაცის მიერ გაჟღერებული. და რატომ? არ ვიცი, მე ჩემ ხარეს ალბათ ისევები არ უნდა იყოს თუ რატომ. ჩვენ გონით ძდელობა არ დავაკელით, მაგრამ ალბათ როგორც ჩანს დანარჩენი სპექტრი ვერ დავარწმუნეთ იმ იდეების ისტორიაში და ვერ დავარწმუნეთ იმაში, რომ არჩევნების მოგება მარტო ბიძინა ცუდიას ძახილით ფიზიკურად შეუძლებელი მგონია, არჩევნები უნდა მოიგოთ იმის ძახილით, თუ ჩვენ მართლა რა გონია სწორი და ეს სწორი კონკრეტული ადამიანების ცხოვრებაში რა შეცვლა. ჰერმანსაც მოусმინოთ ახლა. ინანგელეში წეღან რო ვიკითხე, რომ რატომ არის ქართული ოცნება ცუდიან, რატო უნდა გადავირჩიოთ ის, ეს არის მგონი კითხვა, რომელიც ჩვეულებრივ ადამიანებს, რომელსაც მეტნაკლებად არის ჩახედული პოლიტიკაში ან საღამოს ტელევიზორს უყურებს, იმას შეიძლება გაუჩნდეს. და ბუნებრივი კითხვაა, ანუ მე კი არ მაქვს ეს კითხვა, მგონია რომ მათ აქვთ. და მგონია რომ ამ კითხვაზე არ უპასუხია ოპოზიციას. ამ წამს საუბრობდი მაგაზე, უბრალოდ ისე არა. ფორმულას არ უყურებს ქართული ოცნების ამორჩეველი. არ უყურებს ტევეპირულას, არ უყურებს სხვა ოპოზიციურ არხებს, უყურებს იმედს და იმედზე ეს ყველაფერი არ ისმის, ეს ხმა არ ისმის, ჩვენ ვაპარავთ. აი თქვენ გაგივარჩევთ და გიწევთ ხოლმე ხშირად სიარული იმედზე და გირჩევთ, რომ აი მაქსიმალურად კრიტიკული იყოთ განსაკუთრებით სოციალურ საქმეებში. გონი არ ვაკლებთ. სოციალურ საქმეებში ჩვენ შეთანხმდებით, მაგრამ აი ეგ არის პრობლემა, ხა ერთადერთი ოპოზიციურ პარტია იმედზე ვინც ჩანს სოციალურ საქმეებში არ ლაპარაკობს და მე კიდე გვიკურს ხალხს. ხალხს რაღაცა სოციალისტ აი ასეთი მომენტი შევთანხმდებით ვერასოდეს. კარგი, ჰერმან, არ უნდა არსებობდეს ქვეყანაში. შეიძლება კონკრეტულ მიმართულებით ვერ შევთანხმდეთ რაღაცაზე, მაგრამ თქვენ ამბობთ, რომ ღარიბი ადამიანები უნდა იყოს განწირული და დისკრიმინირებული უნდა იყოს ხელისუფლების მხრიდან. აი დამონიტანეთ. აბა მაშინ რაზე საუბარია? არა, მე მგონი ამას არ ამბობ, მაგრამ იდეოლოგიური განსხვავება გაქვს თქვენ. მოდი ამ იდეოლოგიურ განსხვავებაზე სხვა დროს. თქვენ გამოსავალს როგორ შეგვიძლია ალტერნატივის საკითხზე ვისაუბროთ? ყველა ხელისუფლების ცვლილება საქართველოში ხდებოდა რაღაც ძალიან მარტივი 1-2 სიტყვით ახსნადი იდეის გარშემო. განსახურდიას დროს ეს ყველა რაღაც დამოუკიდებლობა და ადამიანების ძვლების დონეზე ესმოდა თუ რა უნდა და მომავალ მთავრობას. შევარდნაძის დროს ეს იყო რაღაცა სტაბილურობა, ცოტა რაღაც ეკონომიკური გამოსვლა იმ ამბებიდან. სააკაშვილის დროს ეს იყო კორუფციიდან როგორმე თავის დაღწევა. ოცნების დროს იყო აი საშინელება ხდება ძალოვან სისტემაში და იქიდან სამართლიანობა აღოდგინოთ და აი ჩვენ ხა რა იდეა გვაქვს? აი ხა რა არის ორი სიტყვით, ორი სამი სიტყვით, როგორ შეიძლება აუხსნათ? მე მგონი იმდენად მეორია, რომ ორი სამი სიტყვა მაგას არა. არა, ჰერმან, დაასრულოთ უნდა. სინამდვილეში ჩემი ხედვით ყოველ შემთხვევაში სინამდვილეში ცოტა ხმამაღალი ნათქვამია. ხელისუფლებაც და ოპოზიციაც რაღაცნაირი კომფორტის ზონაში არიან. კომფორტის ზონა გულისხმობს იმას, რომ თავარია ერთმანეთს ვეშპილკავოთ, ერთმანეთსკენ გავშილოთ თითები, ვაჩვენოთ ერთმანეთის მინუსები და აი ამ კავებით ერთმანეთს ჩვენ ერთმანეთს განსხვავებებს ვაჩვენებთ ერთმანეთს. ერთმანეთს თუ შეიძლება ძალიან დიდი ბოდიში. და ამ სიტუაციიდან რომელიც გაბედავს გამოსვლას, ის იქნება მოგებული. აი რატო ვერ გამოდიხართ? ცდილობთ ბატონო, ცდილობთ ეხლა რას ვაკეთებ. მაგის ეგეც მასი ნაწილია და თქვენც დიდი როლი გაკისრიათ ამ ყველაფერში. იმის მაგივრად რომ ერთმანეთთან პილკაობაზე დაგვიძახოთ, ისეთ თემებზე გვალაპარაკეთ, რომელიც გაგვაერთიანებს. ყველანაირ თემაზე ვაკეთებთ. აი მე თქვენ ვერ გაგაერთიანებთ, იმიტომ რომ შარმიშელმაც კი ვერ გაგაერთიანა თქვენ და ვერაფერმა ვერ გაგაერთიანა და მე ნუ დამაკისრებთ მაგ ფუნქციას უბრალოდ ერთი რაღაც მინდა ვთქვა, აი როცა თქვენ ამბობთ რომ ჩვენც კომფორტის ზონაში ვართ.
აი რა არის ეს კომფორტი ზონა? აი მაგალითად გირჩის კომფორტი ზონა რა არის? ცოტა უფრო გლობალურად ვამბობდი, როდესაც მაგას ვამბობდი, იმიტომ რომ გირჩი მგონია ყველაზე ნაკლებად კომფორტულ ზონაშია, ყველაზე განმოხვედრია. არ ვიცი ახლა ჩვენი სტუმრები რას ფიქრობენ გულის სიღრმეში, მაგრამ ბევრი ფიქრობს რომ გირჩი სწორედაც რომ კომფორტშია ახლა, აი ნიშამ გაგიხსენათ რომ იქ სამთავრობო არხზე როგიწვევენ ერთადერთი თქვენ ხართო, პარლამენტშიც ხართ, ხელისუფლებას რაღაც ძალიან საჭოჭმანო საკითხებშიც ეთანხმები და ასე. რაც სწორი გონია იმაში, ანუ ეხლა ეგ გადმოკრული ნათქვამი არ გვინდა. ჩვენ რაც სწორი გონია, ის გონი 6 წელია ვიძახით და მგონი ვინც გვისმენა ყოველთვის გასაგებია და თუ ამ ხედვას ხელისუფლება დაეთანხმება, ხელისუფლების მხარეს იქნებით, თუ ნაციონალური მოძრაობა ნაციონალური მოძრაობის მხარეს. ეს არის რაც ჩვენ ჩემი აზრით გამოგვარჩევს დანარჩენ პოლიტიკოსებს. მაგრამ თქვენ თქვით რომ ჩვენ ვერ ისეთ რაღაცებს ჩამოთვალა, ისევ ქართული ოცნება მირჩევნია, მაგრამ ეს ცერეპლი. მე გეტყვით სატელიტი ხარ თუ გეწკინებათ მაპატიეთ, მაგრამ იხუმრა, იხუმრა. ხო, ბოლო პატარა რეპლიკები ისეთი გვაქვს, ცოტა აღმატებული ტექსტის ხო და მეც რაღაც ეგეც ვიზამ. ებრაელიერი 40 წელი დადიოდა უდაბნოში. ამ 40 წლის მანძილზე ისინი თავენთ შიდა ცუდ სტრუქტურას საზოგადოებრივი მოწყობისას ანგრევდნენ, კერპებს ანგრევდნენ, ბატონების არსშინაარს ანგრევდნენ თავენთ ცნობიერებაში, რათა მზად ყოფილიყვნენ აღთქმულ ქვეყანას შესასრულოთ. ჩვენ ჯერ 10 წელი დაგვრჩა კიდე საახეტიალოდ, როგორც ერთს ალბათ 30-ად საწובה. კი, კი, არ იყოს სწორი ის კაცი თავის დროზე რო თქვა, შეიძლება ეგ ლაინი იდო ზუსტად. როგორც ეს 10 წელი უნდა გამოვიყენოთ ძალიან ეფექტურად. თორემ მოგვიწევს კიდევ უკან უდაბნოში შებრუნება. ამ 10 წლის მანძილზე ჩვენ ერთი ძალიან მნიშვნელოვანი კერპი გვაქვს დასანგრევი. ეს კერპი არის საბჭოთა მართლობითი სისტემა, რომელიც ნებისმიერს, რომელიც მას მიუახლოვდება, აქცევს თავის მონად, ან ერთ ბატონს ირჩევს, ხოლო ყველა დანარჩენს აქცევს თავის მონად და აქედან გასაქცევი არ არის. ნებისმიერი მთავრობა, რომელიც წინა შეცვლილა, მოვიდა ძალიან დიდი კოალიციით. თუმცა, როგორც კი შეეჯახნენ ამ მართლობის სისტემას, როგორც კი შეეჯახნენ ღირებულების სისტემას, რომელიც დარჩენილი გვაქვს კერპად, გამოყოლილი მონობიდან, ყველა ტრანსფორმირდა და ყველა საბოლოო ჯამში გახდა იმ ოქროს ხბოს მონა. ხო და აი ამის გადააზრება შეიძლება იყოს ის რაღაცა, რაც აუცილებლად გჭირდება იმისთვის, რომ მართლა რამე შეიცვალოს და აუცილებლად გჭირდება იმისთვის, რომ ადამიანებმა რომ შემოხედავენ და რომ გვიყურებენ და ჩვენ ნათქვამს რომ მოისმენენ, დაინახონ ის გულწრფელობა, დაინახონ მართლა რატო და როგორი ქვეყანა წარმოგვიდგენია.